მოგესალმებით ყველას, მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გასწავლოთ მეორე ხერხი, თუ როგორ უნდა უყუროთ ცნობილ რუსულ ტელეარხებს სრულიად უფასოდ და გაცილებით კომფორტულად. ამ პროგრამას გააჩნია ერთი პლუსი წინა პროგრამისგან განსხვავებით ის, რომ ამ პროგრამაში არის აბსოლუტურად ყველა ის მთავარი და ძირითადი რუსული ტელეარხები, რაც არის რუსეთის ტერიტორიაზე. პირველ რიგში შევდივართ Yandex Ru-ზე. Და შემდეგ საძიებო სისტემაში წერთ Download Glass TV. Ან თუ რუსულად გსურთ Skatchats Glass TV, მე ამ შემთხვევაში წერ რუსულად. Შემდეგ გადავდივართ პირველივე ოფიციალურ საიტზე. ეს პროგრამა არის სრულიად უფასო, ამიტომაც თუ შეგეშინდებათ მისი გადმოწერის ოფიციალური საიტიდან, მინახავთ სასურველად გლას საინსტალაციო პროგრამას და ვაწვევით Saves. ამის შემდეგ ველოდები სულ რაღაც რამოდენიმე წამი. პროგრამის საინსტალაციო, როგორც ხედავთ, უკვე გადმოწერილია. ჩავრთოთ საინსტალაციო, დავაჭიროთ Runs. Შემდეგ გავირჩიოთ ნასტროიკი პარამეტრებს, რადგანაც აქ, როგორც წინა პროგრამაში, ავტომატურად აყენებს ეს პროგრამა Yandex-ის bars და ასე შემდეგ ჩვენს ბრაუზერებში, რაც ჩვენ არ გვჭირდება, ამიტომაც ყველა მონიშნულ სტრიქონს გავაუქმებთ. Შემდეგ დალე და ველოდებით რამოდენიმე წამი. Შემდეგ ზავერშიც სულ ეს არის პროგრამა ჩაწერილია. ეხლა კი ჩავრთოთ და ვნახოთ, თუ როგორ მუშაობს ეს პროგრამა. როგორც გითხარით, აბსოლუტურად ყველა ის მთავარი არხებია, რაც რუსეთში არის: TNT პირველი არხი, STS-ი, RENTV, Russia პირველი, NTV, PRC-ი და ასე შემდეგ. აბსოლუტურად სხვადასხვანაირი გემოვნების, მაგალითად, აქ არის საბავშვო არხები, როგორცაა Disney, Nickelodeon-ი, Cartoon Network და ასე შემდეგ. არის მუსიკალური არხები, მათ შორის ცნობილი და ძალიან პოპულარული MTV და ასე შემდეგ. არის სპორტული არხები, სადაც გადის 24 საათის სპორტული გადაცემები. არის ფილმების არხები და ასე შემდეგ. აი მაგალითად, ეხლა ჩვენ ჩავხვდოთ NTV. Так, я попрошу всех сохранять спокойствие. Случается и такое. Როგორც ხედავთ, უპრობლემოდ ირთვება ნებისმიერ ინტერნეტზე. Კიდევ მინდა ვთქვა ამ პროგრამის პლუსი, როგორც წინა პროგრამის, ეს პროგრამაც ძალიან კარგად მუშაობს დაბალ ინტერნეტზე. ხოლო ვისაც მაღალი ინტერნეტი გაქვთ, არხებს აქვთ თავიანთი სპეციალური HQ გაფართოება, აი ზოგიერთს აქ. თუ მას დავაწვევით, აბსოლუტურად ძალიან მაღალი ხარისხის კადრებს მივიღებთ. Როგორც ხედავთ, HQ-ს მე უპრობლემოდ ფრთავ და გაცილებით უკეთესად ჩანს ვიდრე HQ-ს გარეშე. ესეც ასე. სულ ეს იყო, რაც თქვენთვის დღეისთვის მინდა და მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.